შემდეგი კონკურსანტი ავტორშემსრულებელი ზეზვა ინასარიძე ძალიან ღელავს და ამის მიზეზიც აქვს. ზუსტად არ მახსოვს, როდის დაიწყე სიმღერების დაწერა, მაგრამ მაქვს უკვე 11 სიმღერა. დღეს ვასრულებ სიმღერას, რომელიც არქია გეპატიჟები ჩემს ქორწილში ნეფის დედოფლა. ეს სიმღერა უბრალოდ თუ ნამდვილად ხო? ეს ნამდვილად. მან არის ჩემს გულში რა ხდება. თუმცა დღეს მაქვს შანსი, რომ მას ეს სიმღერა მიუძღვნა. ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ალბათ რაღაც წარმატებას მომიტანს. წარმატებას ვისურვებ პირად ცხოვრებაშიც, სცენაზეც და აბა გეუბნებათ სახლში. ხო. გამარჯობათ. მე ვარ ზეზვა ინასარიძე. 23 წლის. და დღეს რას აპირებ? მაქვს ჩემი საკუთარი სიმღერა დაწერილი, რომელსაც დღეს შემოგთავაზებ. ვინმე უძღვნი ამ სიმღერას? კი. ვის? მე ვარ ის ერთი ადამიანი, რომელსაც ჰქვია ფიქრია. ვაუ! ფიქრია უძღვნი! ფიქრია უძღვნი სიმღერას ფიქრია. მოხენილი აქ ეს სიმღერა? არა, დღეს პრემიერა ამ სიმღერის. მაგარია, დავიწყოთ. გეპატიშები ჩემს ქორწილში ნეფის დედოფლად. ასრულებს ზეზვა. ფიქრია ხოლმე, ხოლმე ფურე. ჩემ სიყვარულზე უშენობა დანიწერს ლექსებს. ცხელი ძრემლები ჩემს თვალებზე ყინულებს ლეწენ. ნუ გეშად მაიც შეუფრო. დედოფალი ყვაკლია, დედოფალი ფიქრია. ფიქრია მე მოვალ შენთან და მოგიდარა გულით მოსაწევს თან დაგბა შენ მაგარი დამწვარი ყოფილხარ რა. რა გაგიკეთა ფიქრიამ ბიჭო? უბძნია ბიჭო, უბძნია. ჩემი რჩევა არის რომ ჯერ ფიქრიას დაელაპარაკო და მერე უმღერო. ჩემ ქორწილშიო მოსაწვევსო, რა ტექსტი არის? აბა გაგვიმეორე ტექსტი. გემატიჟებით ჩემს ქორწილში ნეფის დედოფლად. აჰა, ესე იგი ფიქრიას ეუბნები რომ გეპატიჟებიო. აი მე კიდე შენ ჩემ ქორწილში გეპატიჟები მომღერლად. მადლობა. ოღონდ ფიქრიას თან უნდა მოიყვანო. შევეცდები. ო. მე მგონი მთავარი ამოცანა შენი შესრულებულია. ფიქრია მიცის, რომ მის ქორწილში მეფის დედოფლად ეპატიჟები. ხა ამას სხვანაირად ხელის თხოვა ქვია, ხა მეტი არაფერი, ხო? რა შეიძლება იმას რაც მოვისმინეთ. ეს შეიძლება ბაზრობებზე გავიგონოთ, ხო? ამას არ გამოურიცხავ, მაგრამ ნიჭიერის მეორე ტურში გამოურიცხავ. მაგრამ ზეზვა გული არ გაიტეხო? სამაგიერო. შენ მოდიხარ ჩემ ქორწილში და იქ იმღერებ. ასე რომ დიდი მადლობა. დიმპიტაური და დამპიტაური. საბოლოო ჯამში 4 არა გაქვს და ყავს ფიქრია. 4 არა, ჟიურისგან და ფიქრიასგან ალბათ 1 კი. ცხელი ცრემლები არ დამანახო. ისე გადი აქედა. კარგად იყო. ზესვას 4 არა აქვს, მაგრამ სამაგიეროდ იას ქორწილში იმღერებს. მუსკოსი აღარა აქვს საძებნელი იას. აგერ ზესვა იქნება. გეპატიჟები ჩემ ქორწილში ნეფის დედოფლად. დედოფლად შეგმართლა. ხო, აბა რა.